გიოდესმე რაიმე ზე უოცნებიათ, თუ გიოდესმე რაიმე გიჟური იდეა მოსვლიათ, თავი ყველაფერს ერთად მოუყარეს და ინტროსპექცია ამბავი ჩვენზე დაარქვეს. 30 ივნისს და 1 ივლისს დიდ საკონცერტო დარბაზში ქართულ მაყურებელს ნატო მეტონიძის პროექტი ელის. 12 წლიანი პაუზის შემდეგ ნატო სცენაზე მუსიკისა და დრამის თეატრის მსახიობებთან ერთად გამოვა. სპეციალურად ღონისძიებისთვის ცნობილი ქართველი კომპოზიტორების მუსიკაზე ნიკოლოზ რაჭველმა ახალი საორკესტრო ვერსიები შექმნა. სიმფონიურ ორკესტრთან ერთად კი აფხაზეთის სახელმწიფო კაპელა მუშაობს. 12 წელი არაფერი მსგავსი არ გამიკეთებია წინა პროექტის მერე. იდეაც გაჩნდა სადღაც 3 თვის უკან. გადავწყვიტეთ რომ ისევ რაღაც გავეკეთებინა ერთად და გადავწყვიტეთ და გავაკეთეთ. ნატო მეტონიძე და ნიკოლოზ რაჭველი ფრთებს დათო დოიაშვილთან ერთად ასხამენ. ქორეოგრაფიით გაჯერებული მუსიკალური ნომრების კრებული ისეთივე არაორდინალური და დახვეწილია, როგორც მისი შემქმნელები. საღამოს კიდევ ერთი სიურპრიზი ნიკოლოზ რაჭველის და ნატო მეტონიძის ერთობლივი გამოსვლა, რომელშიც მაყურებლის წინაშე ცნობილი დირიჟორი პირველად იმღერებს. პირველად ვაკეთებ რა თქმა უნდა და უბრალოდ როდესაც დოის გაუჩნდა ეს იდეა და ნატომაც მითხრა უარი ერთხარ ერთხარ რა თქმა უნდა ამ რისკზე სხვა შემთხვევაში არ წავიდოდი, მაგრამ მე მგონი ისეთი დავითორაძის ისეთი სიმღერა შეირჩა ამისთვის, რომ არ გავაფუჭებ. და დაგეთეთ იდეებს ხორცს დავით დოიაშვილი ასხამს. ბოლო რეპეტიციებსაც მუსიკისა და დრამის თეატრში გადიან. ერთხმად ამბობენ, რომ მსგავსი აქამდე არაფერი გაუკეთებიათ, თუმცა საბოლოო შედეგს თავადაც 30 ივნისს შეხედავენ. ეს ყველაფერი ერთად არის და ძალიან მაგარია და ამდენი ხანი ნუ მზადდებოდა ეს ყველაფერი და ამიტომ გაიწელა დროში ამდენი ხანი ჩემი ყველაზე საყვარელი ადამიანის ნატო მეტონიძის პროექტი, მაგრამ მე მგონია რომ ძალიან ღირსეულად შევხვდებით პრემიერას. როგორც უკვე გითხარით, პროექტში ინტროსპექცია ამბავი ჩვენზე მონაწილეობას ეროვნული სიმფონიური ორკესტრი და ვასო აბაშიძის სახელობის მუსიკისა და დრამის სახელმწიფო თეატრის მსახიობები იღებენ. ამ უკანასკნელის მხარდამჭერი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო და თბილისის მერიის კულტურული ღონისძიებების ცენტრია. პროექტის პირველი ნაწილი მხიარული ცეკვებით გაჯერებული ბავშვობაა. მეორე ნაწილში საქართველოს უახლესი ისტორია გაცილებით აკადემიურ ჟანრშია გადაწყვეტილი. საათნახევრი ამ პროგრამას მაყურებელი 30 ივნისს და 1 ივლისს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში იხილავს. ინტროსპექციაზე დასასწრები ბილეთები კი ჯერ კიდევ გაყიდვაშია.